Давай на дом. Апа, агра, су гада хамер горди харисе гаушехне. Ада хату дахуда дайчеде. Шехеде. Шуйда, ძალიან შუდა, იმუშავე. Апа, ай, кай бичо. Рандомი გადმოვარდეს მე დაჭერაზე იმუშავე რა. Да მოხდება ყველა, ნოდო. წინახელი ჩამოგდებულია სულ. Эпа, ай, какрас карнахоме сахис миса ватია. ხელებში მიიღე სულ აყები ვიდრო ატარებ ის. მიიღე და გადაატარე, მიიღე გადაატარე. Чуйда, чуйда, ჩენებული იგულა. Муцал შეწამო ეგრევე აბერტოტი და უყოდრო. ასე დაწამო ეგრე. Чуйда, ნოდო, ლამა და ეი, სამი ცოტა მოადუნე, რამდენიმე დას მანახე მუცელში, რამდენიმე დას. ნუ უცა ჩამოწოს, და მე გადავუტარე თავს. ან თავზიანახე ეგრე და უცად მუცელში შეუცურა. ხელ თავზე რო ემუშავები წევს მას. აი ეგრე. კარგი ბიჭი ხარ. ზიგარი. და ას არის ყოველთვის შენ, ფულები საშალება არ მის. ფორმაში ხარ, კარგად ხარ უკედა და დავა ახლა შენ. ყველა იცია, კაი ბიჭი. ჯერ პირველი რაუნდი. შუდა მოწყვეტილები გადაყარე, როგორ გიყარი, ხელი დაძაბული ნუ ხარ. მოეშვი და მოწყვეტილე უფრო სწრაფი წავა. აბიჭი ჩაგი ხომ უნდა ეგრე. ოთხიდან გავიდა, იმოძრავე. წინა ხელის კენ იმოძრავე. აი რო ჩაედა, ეტაკი თოქს ეგრე მარჯვენა უნდა გადააგდო, მაგრამ. ოო, კარგი ხარ. კარგია, ნოდა, კარგი. იქი და ბაკავო ეგრე. აი მოხდა. მოახტები მეც. არმია. ამერ წინა ხელს უტარებ უკერამდე. მარჯვენა გაი ისე დროს მიანდი რომ აი ესე აი ესე. 30 წამი დარჩა, ნოდა. ოპა. გვერდზე გადიხონე, სულ გვერდზე და მანამ მოტრიალდება მაშინ დაურჩი. რო გახვალ დაურჩი თან. აო, შენგენაც. მე რე ბაკავოინა გადაატარო, ბიჭო. ამოარ, კაპერკოტ, კაპერკოტ. ბრეიკ, ცებე. გიჭერს უკე, კაია. ნუ დაიღლები, ნოდო, ეს ის რაუნდი გაანაწილე ენერგია. არაფერი ბიჭი არ არის. იმოძრავე ხელები, რამე დაისვენ სულ თქვა გაასწორე. 10 წამი დარჩა, ნოდა. 10 წამი. აი, კარგი მოხდა. კარგია. მუცელი, მუცელი. შვიდა, ნოდა, ისე ვისა, როგორ პირველ რაუნდში. წინახელისკენ იმოძრავე, უკანახელს უყურე. კარგი ბიჭი ხარ. აკვეშთან აბერტო. სანუ ჩახვალ, ანუ მუხლებში ჩაჯექი ხომ დაბლა ისე მუჩახვალ უნდა იყოს. შვიდა, შვიდა. არაირი. გადახრაფი დაპირებზე იმუშავე. ასე ნელ-ნელა ფულები არ მისე რა. ულები არ მის. აბა, აბერკოტი მე რე ხო. მოწოტილები გავუშვა. მეტი ტემპი. რო წამოვა შეახვეთ. შენებულა, შენებულა გავუშვი და ვსულ უკვე დრო აღარ მასახნა და აუ, ნოდო რა და მოწოტილი გავუშვი მოასწრე ბიჭო. აი, აგვიანი. მაგრა უგვიანებ უკვე დარწმუნდი. აი, აი, დაიღალა უკვე. გადმოაგდეს თუ არა გადახრაზე დაიჭირე. იაზრონე რა. ახლოში მუშედიხა. წინახელი გადმოაგდეს თუ არა ეგრევე მარჯვენა გადაუტარე ხელი ბაკავო ეგრე. კიდე აი ეგრე. კარგი ბიჭი ხარ, აი ეგრე. ყოჩა ღნოდო, აი ეგრე. მოწოტილები გადაყარე. იმოძრავე სული ხარ.
ხუთიდან გავიდა. მაგ დროს რო აიცილებ დააყოლე ხოლმე მარცხენა ნოდო. აი ეგრე. აი ეგრე. აყოლე აბერკოტი ბიჭო. ნოდო უძლიერები გაუშვი ცოტა მოწყვეტილე. დაიყო 600-ს ძალიან კარგი იყო. დავიდა. ხოლმე გამოიჩინა ხოლმე მიეყუდე და ეგრე. 30 წამია ნოდა დარჩენი. ეპა. კარგი ბიჭი. აი ეგრე. კარგი. აბერკოტი ეგრე. მუდგები ეგრე, მუდგები, რა გითხარი? ათი წამია და რაუნდის ბოლოს იაქტიურე ნოდარ. ამ სოკო პატარა კანსო. კარგია, კარგია. აი ეგრე. კარგი ბიჭი, კარგი. აი ეგრე საღო საღო დაუში დაუში ეგრე მიდი მიდი გადაუვარე გადაუვარე არ გაჩერდე გოხდა ბიჭეს მეტე შენ შეიძლება ბიჭე აი ეგრე ეგრე გადააკ ბაგარ წავ და ფსიქოლოგიურად მასკინა დავიდა უცხო აბერკო ნაბიჯი უკან და აბერკოტი გლიჟინ ბოიში როგორ არის დაიღალა დაიღალა უკვე რაღაც აი ღალა და შეგიძლია, ნო დარ მართლა შეგიძლია. მიდი აუფეთ, კა ეგრე. ხელათანებში მი. მან არ გაუჩერდე? 4-დან გავიდა. მარცხენა, მარცხენა მოარტყი ხოლმე გვერდიდან. კაცია უმუშავე. გაწובה და მაგი დგლი და გაეცალა. და ნუ დაუდგე მიგე, უმუშავე. გასარი მარჯვენა გადაატარე ბაკაურის. ოპა! ოპა! კარგი ბიჭი ხარ, აი ეგრე. აი ეგრე, კარგი იყო, ჯიგარი. მოწყვეტილი გადააგდე ბაკაოზე. ნოდო ზემოდან ბაკაოზე სადე რა? ზემოდან. კარგად გაეცალე ხოლმე თავი ძალიან. იმოძრავე, იმოძრავე, იმოძრავე. აი ეგრე. წელი ამუშავე, გვერდზე გადახრა. მან კუთხეში არ გაუჩერდე მერე გამოდინენელა. როცა მოძრავდე ეგრე. არ გაუჩერდე მან. დავიდა, დავიდა. ბაკალო ეგრევე ბიჭო. ოო, საღოლ. ეხლა კიდე მიდი, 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 მიდი. მოატყუე როდრიგე. 1-2 და მერე აპერკოტი რომ გაუხსნა ხელები. ანახე ეს ბაკალო გადაუტარე ის, ანახე ის ან გადაუტარე ეგ მეორე მარჯვენა. ჯიგარი ბიჭი ხარ ეს იაზროვნი, ნოდო. დაშვიდი და შვიდა და უყურე რა. მუსელში რომ მოდის ბაკალოი გადაუტარე დაუტმე ის მუსელი ბიეც. კარგი, აი ეგ მარცხენა უნდა და აი ეგ ყოჩა. მუსელში როგორც კი ჯირწავს ეგრევე ბაკალოი გადაუტარე, ეგრევე. აი. ეგრევე გადაუტარე ბაკალოი. აბა! ო ჯიგარი ხარ, ყოჩა, ყოჩა, ხშენია ეს რაუნდი ნოდო. ეგრე გააგრძელე. 20 წამი დარჩა, 20 წამი დარჩა. მუსელი ანახე თავში გადაუტანე. თავდება. გადაუტანე. ჯიგარი ხარ. ჯიგარია. მიდი წავიდე, უსვა, ბიჭო, აბერკოტი ეგრე. მარცხენა კიდე მარჯვენა უნდა გადააგდო ეგრევე. წინახელი გამოიყენეს უ წინახელზე ბაკავე გადატარებილი. ხო, რომ მოდის ხომ? რომ მოდის მარცხენა ხელი ამუშავე რა, ძალიან ხშირადა ქცარიელი. თვითონ რომ მოდის მარჯვენათი, მარცხენა ამუშავე მაგდროს ხოლმე, სუ ღია. მარცხენას კარგი გა ხანა ხახოლე საციაზე ჩუბობდა, დიდი და მარცხენაშიც მიეც ბალა. ჩაუჯიკი, ჩამუსელი, აკაფეხები ან ჩაკუზები აკეთე. ნელა ჩაჯიქიადე, ჩადი და უცხოთ ეგრევე. აი ეგ კიდე ეგრე კიდე და ეგრე მარჯვენა ატაკე მე პირდაპირ ვეღარ მოდი შეტევაზე გელოდება გადაატარე მარჯვენა გვერდზე ნაბიჯი ჩადდი მიდი შენ შეაწუხე შენ შეაწუხე მიდი შენ შეაწუხე იაქტიურე გელოდები ნოდო რა შემოგი იაქტიურე რო აქტიურობაში ჩაგეთვალოს თავში ხების არაფერია აი მოწყვეტილები გადაყარე ეგრე
კარგი ბიჭი ხარ. და ბიჭი უკარო ჩადგა მე ეგრო დარტყმა გაუშვი. ოპა. ა ეგ ჯიგარი ხარ. არა თქვი, არა. ნუ. აი ეგ. კარგი ხარ, აი ეგ, აი ეგრე, დაბერკოტი მერე. აი შერას უნდა გაუკეთო იმას, გუცებში რომ მოდის თავში გადააწარო. ნუ დგა. უკვე ნოდო აძლევ ახლა, რაღაცა ბლატავებ ნელა-ნელა. შენი აქტიურე, ნოდარ. 7 და მეტი აქტიურობა. ნაბიჯი უკან ვიკი ანა ხერო გაბიჯი, უკან ნაბიჯი. ანა ხერო გაბიჯი, და ნაბიჯი ჩაუდი. კარგი. ძალა დააყოლე, ძალა. უდარი მიეც. შენ მოაქტიურე. 30 წამი, ნოდარ, 30. აბერკოტი ეგრე. 30 წამი და აბერკოტებზე იმუშავე. აბერკოტა როდრიგეს. დავაი, იაქტიურე, ნოდო, რაც შეიძლება მოიკრიბე. ჯიგარი ხარ, მიდი. მიდი. ოპა! კაიბი, კარგი. დადურყავე. 10 წამი და იაქტიურე რაუნდის ბოლოს. აი, დავაი, დაუში, არ გაჩერდე, მიდი. დავაი, ნოდო, შენი უნდა იყოს ეს რაუნდი, იცოდე. შეგიძლია თან, დაღლილია ეგეც არაფერს ტრაკი არა. მიდი ძმა. ძალიან უბრალო დაგხვდეს ატარები. მუსაება დაატარე თავზე, შენ და ეგ. ნაბიჯი უკან კიდე. ნაბიჯი უკან და ეგ მოასწარე. და ზონკა ბრაზდები. ნაბიჯი ეგ. ანახე მარჯვენა და ის მარცხენა და გადაატარე მარჯვენა ნუ ტანით ანახე შეგიძლია ძმა ანახე ერთი და აი ეგრე, კარგი ხარ, შენ გინაცვალე, მაგარი მოარტხე. ეხლა არ გაუჩერდე, მიდი კიდე. იმოძრავე, ქულები აღარ ააგებინო. მიდი კიდე, შენი აქტიური. ნაბიჯი უკან დაბერკოტი მიეცო. აი ეგრე, კარგია, კიდე ეგრე, დაიბნევა, გადატყდება ერთი. ერთი, ორი ეგეთი და გადატყდა. დავაი. აი ეგრე, რო შეხვედია, მოარტხი მარჯვენა. აი ეგრე. მარცხენა სულ გასდის. ამუშავე მარცხენა მაგრამის მიდი რა ჯიგარი ხარ კიდე აპა აგრე გამო ეგრე ნუ არ წმევინებ ნუ ოო შენ გენაცვალე მიდი კიდე საღო დავაი დაუშ არა მოასუნთქო არ ჩაეხუტო გადააგდე ეხლა მაგას დასვენება უნდა გადააგდე 3-4 ეგრევე გაუშია. არა მოასუნთქო. ბაბა, ეგრევე. გადაატარე ხელზე ბიჭო, ღია, კარგი გაუშვი და უკვე მაგჩემი. დავაი. მოკლე. დავაი, ნოდო. მიდი, ახლოს შედი. 1-2-3 გადი, ნოდო. ეგრე, გავიდა. 1-2 ეგრე და გადი. აბერკოტი. აია. უდარი მიეცი ხელებს. გადაატარე მარჯვენა ეგრევე. აი სუფლეტა შეგიძლია ნოდონ ქულებს ნუ აღებინებ ჯებებით ნუ აღებინებ ქულებს ყილა ეხა ქულები ეწერება გაიცალი გადი აი ეგრე ჯიგარი ხარ კიდე უნდა შეჭამო ნოდონ ფაცოკას 30 წამია ნოდარ 20 წამია დაჟე დავაი ნუ ასვენებ დავიდა კიდე დავაი. აი ეგ. 10 წამი დაუშვი. ვი არწე, ნუ გამოდიხარ ბიჭო. აი ეგ, კაცოკა. აი ეგ, დოდო. დავაი, დაუშვი. დავიდა. კარგი, კაცოკა. აი ეგ, ეგრე, საბო. სტაფი დარწმებს, ნოდა და ნახერალო. მოწმედი, სტაფი დარწმებს. დავაი, ჯიგარი ხარ, საბო. კიდე. აი ეგეთი.
აეგრე, აეგრე, დავაი, დავაი, ჯიგარი ხარ. აეგრე, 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 აეგრე. აი მუშავე, არ ჩაეხუტო, გამოდი, ისვენებს. ისვენებს. ისვენებს, ისვენებს. მიარტყი ორივე ხელი გადააგდე და გამოდი. მიარტყი გამოდი და ქოგზე გაეხუდე. აეგრე, და ჯიგარი ხარ. დაიღალა უკვე მოკვდა ჩემი. მიდი. ნოდო ბოლუა უკვე და ის ძალებ, წავიდა, წავიდა. ნოდო შანსი არ უნდა და აეგრე ჯიგარი ხარ. დავაი, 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 მიაგრე. გადააგდე. ეხლა სტრაფი დარწმევი და აი ბოლოში ბოლოში ბაკავოი გადაატარე გაეცადე სკაპკარი გაეცადე მომენტები მოუგე დოდო ისე აი გრე ჯიგარი ხარ ჯიგარი ხარ არ ჩაეხუტო არ ჩაეხუტო არ ჩაეხუტო არ ჩა ისვენებს ეგო ხერ ნუ ასვენე შეგიძლია წავიდა წავიდა მარცხენა მარცხენა ამუშავო ჯიგარი ხარ აი ეგრე ეგრე ჯიგარი ხარ მაგა დაუში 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 მიდი ნოდო მიდი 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 საყოლ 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 1 2 3 გაეცალე ნოდო იდე ეგეთი აბეთქება ეგრე ეგრე ჯიგარი ხარ ჯიგარი ხარ ჯიგარი ხარ ჯიგარი ხარ დაუში დაუში დაკალი მიდი ნოდო ბოლო საღოლ ნოდო 3 2 3 მაგარი ბიჭი ხარ ნოდო მაგარია საღოლ წავიდა კიდე გადა შენია შენია მიდი აბერკოტი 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 მოკრიალა მიდი დაიღალა დაიღალა ტრეკი აღარა გადატეხე მიდი გადაანტარე მარჯვენა ბიჭო დავაი გადააგდე მარცხენა მარცხენა ერთი წუთი დარჩა, ერთი ღრმათ ამოისუნთქე და დაუშვი. ამოისუნთქე და წავიდე ერთი ხუ დავსიო. ხელები, ხელები, ერთი წუთი გადარჩა. აბაზე წუთი გადარჩა. ნუ აღებინე ფული. ნუ აღებინე, ნუ აღებინე, დავაი, შედი ახლო და შედი. აბერკოტი მარცხენა. მარცხენა ამუშავე, ნოდო მარცხენა ბევრი გაზდისა. დაგაზდე, ნუ ფიქრო, გოგებაზე იფიქრე, ბიჭო. შეგიძლია მაგარი შედეგი ჯიგარი ხარ. გოგებაზე, მოგებაზე. შეგიძლია. შეგიძლია 30 წამია 30 წამია ნოდო ეხლა თუ რამე შეგიძლია ჩადე კაპ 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 დავაი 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 დავდება ნოდო დაჩეხე 30 წამია 10 წამია დაუში შეხავე დავაი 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 გადაუარე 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 საღო სუდი ფერია ეხა თუ წარ დესკარო ჩელევან აწიე ნოდო ხელი და მიესალმე ხე ეგრე საღო საღო ძმა საღო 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 ძმა Verehrten Damen und Herren, wir kommen zum Urteil im Kampf Nummer 1 im Supermittelgewicht zwischen Nona Rubakitze und Triantafilos Mathides. Und das Kampfgericht hat entschieden, dieser Kampf endete unentschieden. Oh, hey. Darol, Darol, meins nicht. Sago, Sago, Sago. Wir müssen kurz warten. Sago, no do, Gilo, Sago, Zma. Odi. Okay, okay. Training, ich komme, Ara, Pretzkargi, Zma. Hallo, Zma. Thank you. Wir müssen kurz warten. Zahol, no do.